კაცმა მოიყვანა სახლში, ოჯახში ძაღლი. ლამაზი ძაღლი არის ახლა, დედალი ძაღლი არის და მოწონს ახლა. ძაღლი ყავს სახლში, არ ყოლია და უხარია. და გადის რამოდენიმე დღეები და ცოლი მივა საჩივრით, რომ ეს შენი ძაღლი რომ მოათრიო, მოაშორი აქიდანო, საკვერცხეები ჩამინგრიო. რა საკვერცხეებიო, რას მოდიალობ, რა საკვერცხეებიო. ხო, შენმა ძაღლმაო ისო საქათმეში საკვერცხეებიო დაანგრია სულეო, იპარავს ამ კვერცხებს და ჭამს. ოჰ, დაბრალი ახლა ძაღლი კი არა, ალბათ სხვა იყო რამეო. თუ არ გჯერაო, წადი და ნახე შენე. კაი, წავალო. წევიდა ახლა ეს კაცი არის და ჩასაფრებული ახლა, დამალული არის და ტუალეტიც არის ამოფარებული, ეზოში არის იქ ტუალეტი, საქათმე, ეს ყველაფერი ახლოსია და უცდის და არ ჩანს ჯერ. ხო და ამასობაში ახლა მოუნდება ტუალეტი და თან შევა შიგნით და კარებს დატოვებს ცოტა იმ ღიად ასე და იჭვრიტება კარები და არის ახლა ეს კაცი ჩაკუზული ახლა და უჭრიტინებს თან ახლა და ამ დროს გამოჩნდა ის ძაღლიც, გამოჩნდა და მიიპარა საქათმეში საკვერცხეებთან მივიდა და დეძევს კვერცხს. ამან ახლა წამოხტა აი კაცი, ხო, მაგრამ ვერ მოასროა შარვლის ამოწევა და ეს შარვალჩახტინი მივარდება ამ ძაღლს და დეიჭეს და წივის კივის ეს ძაღლი გავწარებული, ამ დროს ცოლი მოვარდება ხმაურზეო, დეინახავს ამ კაცს ძაღლი უკავია ხელში შარვალი ჩახდილი და ეს შე საქმე შე მაიმუნო, ხო მაგისთვის მიიყვანე ხო მაგ ძაღლი, ხო შე გათახცირებულო. შენ.